ეს ტაძარი არის ამ ქალაქის განახლების სიმბოლო, საქართველოს განახლების სიმბოლო და მართლაც ისე როგორც საქართველოში არის ახალი ათონი, ასევე საქართველოში არის ახალი აია სოფია. მე მინდა მადლობა უთხრა აქ ითქვა ბევრი სახელმწიფო სხვაზე, მაგრამ მთავარი ეს არ არის. მთავარი არის ის, რომ შენებლებმა, რომელსაც გადაღამე იმუშავეს,
მუნიციპალიტეტის თანამშრომელმა, რომელსაც არაფერი დამატებითი ხელფასი არაუღია, თავისი ხელი გაწმინდეს ტაძრის მიმდებარე ტერიტორია და მიიღეს მონაწილეობა მშენებლობაში. თითოეულმა ადამიანმა, ვინც თავისი მოგძალებული სახსრები შემოწირა იმის დამატებით, რაც სახელმწიფომ გაიღო. ეს ამ ქალაქში, ფოჩში, ყველა ქუჩა მოდის ამ ტაძართან. 12 ქუჩა მოდის ამ ტაძართან. და ყველას უთხრა დიდი მადლობა და ასევე მეუფე გიგოს გადავცე წირვანების ორდენი ნიშნად იმ დიდი ღვაწლისა, რომელიც გაიღო ამ ტაძრის მშენებლობაში. ეს არის დიდი სულიერი და ეროვნული ერთობის დღე. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტაძრის კურთხევა და დიდი მადლობა უწმინდეს, რომელმაც აკურთხა ტაძარი და დღეს კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლი შემოიტანა ფოთში. და მართლაც ეს არის საოცარი დღე იმისთვის, რომ ჩვენმა ქვეყანამ მთლიანად და ჩვენმა თანამოქალაქეებმა იგრძნონ უწმინდეს ის მადლი და ამ ტაძრის განსაკუთრებული სიკეთე. ყველა ფოთელისთვის ეს არის ძალიან სასიხარულო, უბედნიერესი დღე და ვისურვებდი, რაც შეიძლება მეტი მრევლი ჰყავდეს საერთოდ საქართველოს.